თურქეთის პრეზიდენტი რეჯეფ თაიფ ერდოღანი, როგორც ჩანს, ნატოს ლიდერებს შორის ყველაზე ადეკვატურია. თურქეთის პრეზიდენტმა ნატო და ევროკავშირი უკრაინაში შეჭრასთან დაკავშირებით არასაკმარისად მტკიცე პოზიციის დაკავებაში დაადანაშაულა. როგორც თურქეთის პირველმა პირმა აღნიშნა, ევროკავშირი და სხვა პროდასალური ორგანიზაციები უკრაინას მხოლოდ ბევრი რჩევით ამარაგებენ. ნატოს უნდა გადაედგა მეტად გადამწყვეტი ნაბიჯები. ევროკავშირმა და სხვა პროდასალურმა ორგანიზაციებმა ვერ იქონიეს საკმარისად სერიოზული და მტკიცე პოზიცია ამ მომენტისათვის. ისინი უკრაინას მხოლოდ ბევრი რჩევით ამარაგებენ, განაცხადა ერდოღანმა ჟურნალისტებთან.